უფ, ძლივს რა. წავედი მოკლედ მე გათენდა. წავედი ეხა და დღეს გვიან მოვალ ჩვენ სოფელშიც უნდა წავიდე, სახლი უნდა მოვინახულო და გვიან მოვალ. გაიგე ქალო? ხო და ეგრე წავედით. სახლი დალაგებული იყოს და სარკმელი გამიკეთო, რომ მოვალ დაღლილი ვიქნები. ეს კარებიც ღია დატოვეს რა. წავიდეთ ეხა ჯერ სახელოსნოში შევიაროთ. მერე წავიდეთ ძველ სახლში. გამარჯობა მეზობლებო, გამარჯობა. ეს მეზობლებიც რა, სულ გარეთ არიან. ხო და მერე ჩვენ სოფელშიც წავიდეთ, იქ სახლი მოვინახულოთ. და მერე დავბრუნდეთ შინ. რა ნელი მანქანა, ახალი მანქანა უნდა ვიყიდო რა მალე რა. აი სახელოსნოში ვნახოთ ეხა რა ხდება რა, თუ ყველაფერი კარგად წავიდა, ახალ მანქანას ვიყიდი. აქეთ კიდე სულ თოვს რა ერთ იქით პატარა სასტუმრო მინდა რომ იქ დავრჩე ხოლმე, თორე აქეთ იქით სიარულით დავიღალ. სულ თოვს აქეთ, სულ წვიმს, სულ ქარია, რავი, 1000 რაღაცა. არა, ამ მანქანას მაგარი ტორმოზები აქვს, ეგრევე. ეს ადგილი მიყვარს, მაგარი ზანოსებით შევდივარ ხოლმე. წავედით ეხა უცბად. მუსიკები მაინც არა მაქვს მანქანაში ჩავრთო კაცო. უფ. დავიღალე რა, რა ხელა გზა არის. მე მგონი გზა მერია თუ რა ხდება. აი ჩვენი ქალაქიც გამოჩნდა. კიდე გავკაწრე ეს მანქანა როგორც წინაზე. გამოჩნდა ჩვენი ქალაქიც. მივიდეთ აბა ერთი ბიჭები ვნახოთ რა შვებია როგორ არიან. აქ არიან აგე. ვიცა გავაჩეროთ. სალამი ბიჭები, სალამი, რას უყურებ შეგაჭირვებულა? ვა, ვა, დაგეჯახა ჩემი, ვა, დამიგო, იზვინი, იზვინი, დამიგორდა. კი ნაღამ გაგიტანე, ტო, აი იცი ხო? რაო, რას ეძახოდი? ზეთი დაგეყვა რა, რა შენ იყიდი, ჩამოგაჭრი ხელფასიდან. შენ რას ჩარხაობ მათ? აა, ეს მატორი ამოიღე და ახალ მატორს აყენებ? კაია ძმაო, კაი, იმუშავეთ. მოკლედ ბიჭებო, იმუშავეთ რა, ეს მანქანა გამიკეთით. მერე საიტზე დადით გაყიდვების, ვაიმე, ჩავარდი ჩემი. რა ისუზეთში ჩავარდი რა, ეხა შენ გამო რა. უფ, აქედან როგორ ამოვიდე ერთი. ეს კიბეებიც ხო ვერ გაგიკეთებიათ რა წესი. უფ. მოვკვდი კაცი. ხო და იმუშავეთ დღეს, ეს მანქანა გამიკეთეთ, გაყიდვების საიტზე დამიდეთ. და რავი, რამდენში ვიყიდე? აღარ მახსოვს. მოკლედ გამირკვიეთ ეგეც რა, დარეკეთ მე პატონო ნომერი შიგნით არ და რამდენშიც ვიყიდე, ეგ ფული გადარიცხით. ყველაფერი ანგარიშები გააქვთ წინაზე მოგეცით. ხო და ეგ ფული გადარიცხეთ და ეს მანქანა 3000 მოუმატეთ რა, რამდენიც იყიდეთ, 3000 მოუმატეთ და გაყიდეთ. წავედი ეხა მე სოფელში რა, აბა კარგად ბიჭებო. ჩემი ტელეფონი სად არის? აუ, სახლში დამჩენიას. აუ, წავიდეთ კაი სახლში ისევ და ვიტანოთ რა, მე როგორ მეზარება რა, სოფელში უნდა წავსულიყავ. ვაიმე ღმერთო, როგორ დამჩა რა. სულ ჩემი ცოლის ბრალი.. ავიდეთ ერთი რა წავიდეთ. როდის ეხა ისევ იქ ჩავალ ღმერთო? როგორ დამრჩა ტელეფონი სახლში რა? არ დაჩაორთავდი ეხა რამე ვიდეოს მანქანაში. სოფლამდე გზას იმენა ბედნიერად დროს გავიყვანდი რა და გზაც არ დამღლიდა, მაგრამ ეხა სანამ სახლში ჩავალ, მერე ისევ აქ ქალაქში ჩამოვალ, მერე სოფელში წავალ. ეს კიდე რა არის რა წვრილი გზა მანქანა ვერ ეტევა ჯერ. ეხ, წავიდეთ მალე წავიდეთ რა მოძრაობა კი არ არის ისე ძალიან კაია ეგ რო არ არიან მანქანები და რაღაცები. პრობკაში არ ვიქნებით. დღეს არ არიან თორე ისე როგორ არ არის. პრობკაში არ ვიჩნდებით, ეგ კარგია. აი ჯიპი რას ნიშნავს? მან დამოთხრილია და ვერ გააკეთეს მოკლედ რა ერთი მერიაშიც უნდა მივიდე მერე გავაკეთებინო რა. ეს რა მანქანა? ორი წამი, ორი წამი. ეს რა მანქანა? ნათესავის? არა მგონია იყოს. ნიაზ, ნიაზ, სად დახარ? სად წავიდა ეს ქალი ჩემი? თი მაღლა ავიდა იქ ხო არ არის? ნიაზ! სად არის? ება! შენ ვინა ხარ ჩემი ძმა? აჰა. დავაი გოგო, დავაი, ჩალაგდა და იალა ეხა აქედან დროზე. დროზე როგორ არ მინდა გაგინო შენ უნამუსო შენ. დროზე როგორ არ მინდა გაგინო, დროზე მეთქი. ადექი და წადი დროზე. სახლში რომ მოვალ აქ აღარ დამხვდე. აი როგორ შეგეხო ხელით რა, აი მე როგორ შეგეხო რა. შენ ორ დღეში გელოდები ჩემ სახელოსნოს და გაიგებ ბიჭო? ვაიმე სად არის ჩემი ტელეფონი? ურეკვამის გაზრდილ შვილებს რომ მოაკითხონ და წაათრიონ აქედან. აქ არის. ალო, გიო მამი რა შვები? ჩამოდი რა წაათრიე შენი დედაშენი. ვაფშე აღარ დამანახო თვალით სახლში ტელეფონი დამრჩა, მოვედი ვიღაც ახალგაზრდა ბიჭათან ერთად საწოლში გდია. ვაფშე არ დამანახო თვალი წაიყვანე სადაც გინდა. აი არაფერს არ ვუზამ თუ გეშინი. აქ აღარ დამხვდეთ, გაიგე? გამხადეს აქ მეზობლების სალაპარაკო. ნახე, ნახე, სულ ჭორაობენ, ნახე, თან აქეთ სახლისკენ იყურებიან. აი, ვაი, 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 რა გეშველებათ. რას იყურები ბიჭო, რა არის? მიხედეთ რა თქვენ საქმეს. ან თქვენ. მე რაღა მინდა ეხა სოფელში, აი რაღა მინდა ჩემი რა, რაღა მინდა ეხა რა გავაკეთო. მიტრიალდები ბარგს ჩავალაგებ და წავალ ვაფშე მე რა. ნერვიულობაზეც ეს მანქანაც მომისრიალდა. ბარგს ჩავალაგებ და წავალ სასტუმროში. მომიდომა გოგომ გაგულავებ. ვახჩი. სადაა ჩემი რა მოდი? კიდე გვარაობთ თქვენ გოგო? დავაი მეთქი დროზე ჩაალაგე. ავიღო ჩემი ბიზინი, აქ ჩემი ფლეშკა ავიღო. აქეთ რამე ხო არ მაქვს ჩემი რაღაცეები. სად არის? ჩემი გასაღზე ტანსაცმელი. აქ აქედან კბილის ჯაგრისი ავიღოთ. აქედან ყირსაფიცი ავიღოთ. არ დაგინახო აქ მეორე ნამუსო. როგორ არ მინდა რომ გაგინახო. ისე მომქონდა. ჩავუღუნე ხელთ რა ძლიერი ხელი მაქვს რა. დავაი შევლაგდით სახლებში. წავედი რა ვაფშე აღარ მინდა არც სოფელში აღარსად. წავალ და სახელოსნოში დავიძინებ რა. ან ზვიადას სახლში. ან მუროსთან, რომელიც შემიფარებს დროებით. ოიმე, როგორ მინდა ოიმე, ახლა მე ვტრიალდე დავცემო ეგ უნამუსო, არ ვიცი რა ვუწოდო. არ ვიცი რა ვუწოდო ეგ უნამუსო ეგ. დღის გეგმები ჩამიშალა, ეს ბიზნესიც მანქანებიც არ იყიდება. ყველაფერი სოფელში უნდა წავსულიყავი რაღაცა სახლი მენახა გამერემონტებინა რაღაცა. აი ვაი ვაიმე ვაიმე ღმერთო ვაიმე რა გამიკეთა. ახ მე რას მანქანას ეხა შეიძლება დავამტვინო და გადავრჩით ამ ერთხელ. ამ ნერვიულობით მომკლავენ ალბათ რა, მთელი ცხოვრება ნერვიულობით მატარეს და იქ გამიკეთეს უფრო უარესი. ეხა მშვიდობით მივიდი, არსად ავარიაში არ მოვყვე რა, თავი არ ამოყვ. სადმე რა. ვაიმე, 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 როგორ მინდა რომ ეხა არაფერი, ვაიმე რა. ვაიმე, ვაიმე, ჩემო, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, დავეჯახე, დავამტვრიე ეს მანქანაც. ვაიმე, რა ცუდად ვარ დაბრუმე ხო ამდენი ნერვიულობა ჩემთვის არ შეიძლება, არა. არ შეიძლება. როგორ გამიკეთა ეს ყველა მთელი ცხოვრება ყველაფერი მოვიკელე და ხელის გულზე ვატარე. როგორ გამიკეთა ეს ყველაფერი? ჩავაჭე იქნება ცოტა რაღაცა გამოვიდე ნერვები დავიწყნარო. თან თავბრუმე ხვევა მანქანა ვერ დამყავს შემე. ვა ვა მანქანას ვერ ვიმორჩილებ, მანქანას ვერ ვიმორჩილებ, მანქანას ვერ ვიმორჩილებ. მოკლედ, დღეისათვის სულ ეს იყო. გაგრძელება შემდეგ ეპიზოდში იქნება და ვნახოთ რა მოუვა ჩვენს პერსონაჟს. და მოკლედ, კარ-პარკინგმა მოგვცა ძალიან ბევრი შესაძლებლობა და ბოლომდე შევეცდები, რომ გამოვიყენო და ნახვები ძალიან კარგად დადო პირველმა ეპიზოდმა, მაგრამ გამოწერებში და ლაიქებში ცოტა მოვიკოჭლებთ, ამიტომ გთხოვთ დაალაიქოთ, გამოიწეროთ არხი, დაალაიქოთ ეს ახალი ვიდეო და გაუზიარეთ რა მეგობრებს, მართლა გამოვიყენოთ ეს კარ-პარკინგის შესაძლებლობები რა. ნახვამდის და კიდევ ერთხელ გთხოვთ, რომ აქტიურობა მაჩვენოთ რა.